მოყავ მაფალო ღური შენი და ისმინე ჩემი რამე თუ გლახაკ და დამორდომილ ვარი მე. იცევ სული ჩემი რამე თუ წმინდა ვარ აცხონე მონა შენ იყო მერთო ჩემო რომელი გესავ შენ. მიწყარა მე უფალო რამე თუ შენ დამიღაღატყობ მარა დღე. ახარე სულსა მონისა შენისასა რამე თუ შენ დამიაღიღე სული ჩემი რამე თუ შენ უფალი ტკბილ და მართალ ხარ და დიდად მოწყალე ყოველთათვისო რომელი გხადიან შენ. ყურად იღე უფალო ლოცვაი ჩემი და მოხიდენ ხმასა ვედრებისა ჩემისასა. დღესა ჭირისა ჩემისასა ღაღადყავ შენდამი რამე თუ ისმინე ჩემი არ არს მსგავს შენ და ღმერთთა შორის უფალო და არ არს საქმეთა შენთა ებრ. რომელი თესლები რაოდენი ჰქმენ მოვიდნენ და თაყვნის გცენ წინაშე შენსა უფალო და ადიდებდნენ სახელსა შენსა რამე თუ დიდ ხარ შენ და მოქმედნი საკვირველებათა შენ ხარ ღმერთი მხოლო. მიძღოდე მე უფალო გზათა შენთა და ვიდოდე მე ჭეშმარიტებითა შენითა. იხარებდეს გული ჩემი შიშითა სახელისა შენისათა. აღიარო შენ უფალო ღმერთო ჩემო ყოვლითა გულითა ჩემითა და ვადიდო სახელი შენი უκუნისამდე რამე თუ დიდ არს წყალობა შენი ჩემზე და იხსენ სული ჩემი ჯოჯოხეთისაგან ქვესკნელისა ღმერთო უსჯულონი აღსდგეს ჩემზე და დაკრებულმა ძლიერი სამანი ძიეს სული ჩემი და არა შეგრაცხე შენ წინაშე მათსა და შენ უფალო ღმერთო ჩემო შემწყნარებელ ხარ და მოწყალე სულგრძელ და დიდად მოწყალე და ჭეშმარიტ მოიხილე ჩემზე და შემიწყალე მე მოეც ძალი მონასა შენსა და აცხონე ძე მხევლისა შენისა ჰყავ ჩემთანა სასწაულ კეთილ და იხილედ მოძველეთა ჩემთა და რცხვენოდის რამე თუ შენ უფალი შემეწიე მე და ნუ გიშინის მეც მე. საფუძველნი მისნი მთათა შინა წმინდათასა უყვარან უფალსა ბჭენი სიონისანი უფროს ყოველთა საყოფელთა იაკობის და დიდებული ითქვა შენთვის ქალაქო ღმრთისაო მოვიხსენა მე რააბისი და ბაბილონისი რომელთა მიციან მე აჰა ესერა უცხო თესლნი და ტვიროს და ერი ჰინდოთა ესენი იყვნენ მუნ დედა ციონსა რქვას კაცმან რამე თუ კაცი უშვა მაშინა და თავადმან დააფუძნა იგი მაღალმან. უფალი მიმოდა ითქვას წიგნითა ერისათა და მთავართა ამათგან რომელი იყვნეს მაშინა ვითარ მხიარულ ყოველთა მკვიდრობა შენდამი არს. უფალო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო დღისი ხმაყავ და ღამე წინაშე შენსა შევედინ შენ წინაშე ლოცვა ჩემი მოყავ ყური შენი ვედრებასა ჩემსა რამე თუ აღივსო ძვირთაგან სული ჩემი და ცხოვრება ჩემი ჯოჯოხეთს მიახლა შევირაცხე მე მათ თანა რომელნი შთავიდოდეს მღვიმესა ვიქმენ მე ვითარცა კაცი შეუწევნელი მკვდართა თანა თავისუფალ და ვითარცა წყლულნი და ძინებულნი სამარესა რომელთა არ ღამოიხსენეს და ესენი ხელისა შენისაგან განმეშორდნენ დამდვეს მე მღვიმესა ქვესკნელსა ბნელსა შინა და აჩრდილთა სიკვდილისათა ჩემზე და განმტკიცნა გულისწყრომაი შენი და ყოველნი განსაცხრომელნი შენნი მოავლინენ ჩემზე და განმაშორენ ჩემგან მეცნიერნი ჩემნი და შემრაცხეს მე საძაგელად მათ და მივეცი და არა გამოვიდო და თვალნი ჩემნი მოოძლურდეს გლახაკობითა. ღაღადყავ შენდამი უფალო და მარა დღე განვიპყრნე შენდამი ხელნი ჩემნი. მკვდართათვის ნუ ყვა საკვირველი ანუ მკურნალთა აღადგინონ და აგიარონ შენ. მიმოვინ უთხრობდე სამარესა შინა წყალობასა შენსა და ჭეშმარიტებასა შენსა წარსაწმენდელსა შინა საცნაურ ნუ იქმნესა ბნელსა შინა საკვირველება შენი და სიმართლე შენი ქვეყანასა მას დავიწყებულსა. და მე შენდამი უფალო ღაღადყავ და ცისკარსა ლოცვაი ჩემი მიგეწიფო შენ. რადმე უფალო განიშორებ სულსა ჩემსა და გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩემგან. გლახაკ ვარი მე და შრომასა შინა სიყრმი ჩემიდგან ხოლო აღმაღლდი რა დამდაბლი და შევსულბი. ჩემზე და გარდახდეს რისხვანი შენი და საშინელებათა შენთა შემაძრწუნეს მე. გარე მომადგეს მე ვითარცა წყალნი მარა დღე შემიცვეს მე ერთბამად. განმაშორენ ჩემგან მეგობარნი და მახლობელნი და მეცნიერნი ჩემნი გლახაკობითა ჩემითა. დიდებაა მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უκუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უκუნითი უკუნისამდე ამინ.. წყალობათა შენთა უფალო უკუნისამდე უგალობდე თესლითი თესლამდე მიუთხრობდე ჭეშმარიტებასა შენსა პირითა ჩემითა. რამეს თუ უსთქუ უკუნისამდე წყალობა აღიშენოს და ცათა შინაგანებსათოს ჭეშმარიტება შენი. ეყავნა აღთქმა არჩეულთა ჩემთა თანა და უპოცე დავითს მონასა ჩემსა. უკუნისამდე გამზადო ნათესავი შენი და აღვაშენო თესლითი თესლამდე საყდარი შენი. აღიარებდნენ ცანი საკვირველებათა შენთა უფალო და ჭეშმარიტებასა შენსა ეკლესიასა შინა წმინდათასა რამე თუ ვინ ღრუბელთა შინა ისწოროს უფალსა და აიმსგავსოს უფალსა ძეთა შორის ღმრთისათა. ღმერთი დიდებულ არს რახვასა შინა წმინდათასა დიდ არს და საშინელ ყოველთა ზედა რომელნი არიან გარემოს მისა. უფალო ღმერთო ძალთა ვინ გემსგავსოს შენ ძლიერ ხარ შენ უფალო და ჭეშმარიტება შენი გარემოის არს შენსა შენ უფლებ ძალსა ზედა ზღვათასა და აღგრძვრასა აღიარითა მისთასა შენ და ამშვიდებ შენ და ამდავლე ვითარცა წყულნი ამპარტავანი და ამკლავითა ძლიერებისა შენისა და განაბრინე მტერნი შენი. შენი არიან ცანი და შენი არის ქვეყანა სოფელი და სავსება მისი შენ დააფუძნე ჩრდილოი და ბღვარი შენ შექმენ თაბორი და ერმონე სახელი და შენითა იხარებდნენ შენ მკლავი ძლიერებით განძლიერდი ხელი შენი და ამაღლდი მარჯვენე შენი სიმართლე და განკითხვა იარს გამზადება საყდრისა შენისა წყალობა და ჭეშმარიტება ვიდოდიან წინაშე პირსა შენსა ნეტარ არს ერი იგი რომელმან იცის გალობაი შენი. უფალო ნათლითა პირისა შენისათა ვიდოდნენ და სახელითა შენითა იხარებდნენ მარადღე და სიმართლითა შენითა ამაღლდნენ რამე თუ სიქადული ძალისა მათისა შენ ხარ და ნებითა შენითა ამაღლდეს რქაი ჩვენი რამე თუ უფლისა არსა შეწევნაი და წმინდისა ისრაელ მეუფისა ჩვენისა. მაშინ ეტყოდე ჩვენებით ნაშობთა შენთა და სთქუ დავდევ შეწევნაი ძლიერსა ზედა და აღვიმაღლე რჩეული ერისაგან ჩემისა ვპოვე დავით მონა ჩემი და საცხობელი წმინდა ჩემი ვსცე მას რამე თუ ხელი ჩემი შეეწიოს მას და მკლავმან ჩემან განაძლიეროს იგი. არა ირგოს მტერმან მისგან და შვილმან უსჯულოებისა მან ვერ შესძინოს ვნებად მისა და მოსვრნე პირისა მისისაგან მტერნი მისნი და მოძვლენი მისნი დავამხუნე და წყალობაი ჩემი და ჭეშმარიტება ჩემი მისთანა და სახელითა ჩემითა ამაღლდეს რქაი მისი და დავდვა ზღვასა ზედა ხელი მისი და მდინარეთა ზედა მარჯვენე მისი. მან მხადოს მე მამაი ჩემი ხარი შენ ღმერთი ჩემი და შემწყნარებელ ცხოვრებისა ჩემისა და მე პირმშოდ დავადგინო იგი უმაღლეს უფროს მეფეთა ქვეყანისათა უფსკრულამდე და უმარხო მას წყალობაი ჩემი და აღთქმა ჩემი ერწმუნოს მას და ეგოს უკუნითი უკუნისამდე თესლი მისი და საყდარი მისი ვითარცა დღენიც ისანი და თუ უტევონ შვილთა მისთა სჯული ჩემი და სამართალთა ჩემთა არა ვიდოდნენ სიმართლენი ჩემნი თუ შეავილწნენ და მცნებანი ჩემნი არა დაიმარხნენ განვიხილნე კურთხითა უსჯულოებანი მათნი და გვემითა უსამართლოებანი მათნი ხოლო წყალობა ჩემი არავე განავაქვარვო მისგან არცა ვეცრუო ჭეშმარიტებასა ჩემსა არცა შევაგინო აღთქმა ჩემი და რა იგი აღმოხდა ვაგითა ჩემთა არა შევრაცხო. ერთ გზის ვეფუცე წმინდასა ჩემსა დავითს და მე არა ვეცრუო მას ნათესავი მისი უკუნისამდე ეგოს და საყდარი მისი ვითარცა მზე წინაშე ჩემსა და ვითარცა მთორე გამტკიცებული უკუნისამდე და მოწამე სარწმუნო ცათა შინა ხოლო შენ განიშორე და შეურაცხყავ და განაგდე ცხებული შენი და იქციეს აღთქმა მონისა შენისა შეაგინე ქვეყანასა ზედა სიწმინდე მისი და თქნე სიმტკიცე მისნი შეწონებულ და მიმოდაიტაცებდეს მას ყოველნი თანაწარმავალნი გზისანი და იქმნე იგი საყვედრელ გარემოისთა მისთა აღამაღლეს მარჯვენით მაჭირვებელთა მისთა და ახარე ყოველთა მტერთა მისთა გარე მიაქცე შეწევნაი მახვილისა მისისა და არა შეეწიე ბრძოლასა შინა და ახსენ სიწმინდე მისი და საყდარი მისი ქვეყანასა ზედა და ამხო შეამცირენ დღენი ჟამთა მისთანი და მიჰფინე მის ზედა სირცხვილი ვიტრემდის უფალო გარე მიიქცევი სრულიად და აღატყდების ვითარცა ცეცხლი რიცხვაი შენი მოიხსენე შენ რა არც არსება ჩემი ანუ ამაოდ ნუ შექმნენა ყოველნი ძენი კაცთანი ვინ არს კაცი. რომელი ცხონდეს და არა იხილოს სიკვდილი და იხსნა სული თვისი ხელთაგან ჯოჯოხეთისათა, სადა არიან წყალობანი შენი პირველნი უფალო, რომელ ეფუძე დავით ჭეშმარიტები და შენითა მოიხსენია უფალო ყვედრება მონათა შენთა, რომელ დავიკრიბე წიაღთა ჩემთა მრავალთა თესლთა, რომელ აყვედრეს მტერთა შენთა უფალო, რომელ აყვედრეს ნაცვალსა ცხებულისა შენისასა, კურთხეულ არც უფალი უგუნისამდე იღამ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარად ისთა უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარად ისთა უგუნითი უგუნისამდე ამინ. უფალო შესავედრებელ მეყამ ჩვენ ნათესავითი ნათესაობდე, პირველ მთათა დაბადებათა და შექმნად ქვეყანისა და სოფლისა და საუკუნიდგან და უგუნისამდე შენ ხარ. ნუ მიაქცევ კაცსა სიმდაბლედ და თქო მოიქეცით ზენო კაცთანო რამე თუ 1000 წელი წინაშე თვალთა შენთა უფალო, ვითარცა გუშინდელი დღე რომელ წარხდა და ვითარცა სახმილავი ერთი ღამესა შინა წელნი მათნი შეურაცხებით იყვნენ განთიად, ვითარცა მწვანე წარხდეს, განთია დაყვანეს და წარხდეს, წუხრი დაჯნეს, განხმეს და დაცვივეს, რამე თუ მოვაკლდით ჩვენ რისხვითა შენითა და გულის წყრომითა შენითა შევძრწუნდით, დასხინდ ურჩხულოებანი ჩვენი წინაშე შენსა და ცხოვრება ჩვენი ნათელსა პირისა შენისასა, რამე თუ ყოველნი დღენი ჩვენი მოვაკლდეს და რისხვითა შენითა მოვაკლდით ჩვენ, წელნი ჩვენი ვითარცა დედა ზარდნი წვრთიდეს ზენი წელიწადთა ჩვენთანი მათთანა 330 წელ, ხოლო უკეთო ძლიერებასა შინა 80 წელ და უმრავლესი მათი შრომა და სალმობა და მოვიდეს ჩვენზე და სიმშვიდე და ჩვენ განვისწავლინით ვინმე უწყის სიმტკიცე რისხვისა შენისა და შიშითა შენი და გულისწყრომისა შენის აღარა სხვა მარჯვენე შენი ესრეთ მაუწყემე და გულითა სწავლულითა სიბრძნე შენი მოიქეც უფალო ვიდრე მდის და ნუგეშინის ცემულ იქნენ მონათა შენთაზე და აღვივსენით ჩვენ ძისკაცთა წყალობითა შენითა უფალო და ვიხარებდეთ და ვიშვებდეთ ყოველთა დღეთა ჩვენთა ვიხარებდეთ მათ დღეთა წილ რომელთა დამამდაბლენ ჩვენ და წელთა რომელთა ვიხილეს ჩვენ ძვირი და მოხედენ მონათა შენთა ზედა და ქმნულსთა შენთა ზედა და წარუძეღო ძეთა მათთა და იყავ ნათელი უფლისა ღმრთისა ჩვენისა ჩვენ ზედა და საქმენი ხელთა ჩვენთანი წარმართენ ჩვენ ზედა და ქმნულნი ხელთა ჩვენთანი ძარგვიმართენ. რომელი დამკვიდრებულ არ შეწევნით ამაღლისა და საფარველსა ღმრთისა ზეცათასა განისვენოს, რქვას უფალ სახელი სამპყრობელი ჩემი ხარი შენ და შესავედრებელი ჩემი, ღმერთი ჩემი და მევსავ მას, რამე თუ მან გიხსნე შენ საფრთხისა მისგან მონადირეთასა და სიტყვისა მისგან განსაფრთომელისა, ბეჭდ საშუალეთა მისთა გფარვიდე შენ და საგრილ საფრთეთა მისთა დაისვიდე, საჭურველად კარი მოგადგე შენ ჭეშმარიტება იმისი. გეშინოდე შიშისაგან ღამისა და ისრისაგან, რომელი ფრინავ დღისი, ღვაწლისაგან, რომელი ვალ მდენსა შინა შემთხვევისაგან და ეშმაკისა შუა დღისა დაეცნენ მარცხენით შენსა ათასეულნი და ბევრეულნი მარჯვენით შენსა, ხოლო შენ არა მოგეახლნეს, ხოლო შენ თვალითა შენითა ხედვიდე და მისაგებელე ცოდვილთა იხილო, რამე თუ შენ უფალი ხარ სასო ჩემდა და მაღალი გიყოფიე შესავედრებელად შენდა, არა შევიდე შენდა ძვირი და გვემა არა მიეახლო საყოფელთა შენთა, თუ ანგელოზთა მისთა დაუბრძანებიეს შენთვის დაცვად შენ და ყოველთა შინა გზათა შენთა ხელთა მათთა ზედა აღ გიპყრან შენ. ნუსა და წარსცე ქვასა ფერხი შენი ასპიდსა და ვასილისკოსა ზედა ხვიდოდი და დათრგუნო შენ ლომი და ვეშაპი, რამე თუ მე მესვიდა და ვიხსნა ეგი და დავიფარო იგი, რამე თუ იცნა სახელი ჩემი ხმაყო ჩემდამო და მე ვისმინო მისი და მისთანა ვიყო ჭირსა შინა ვიხსნე იგი და ვადიდო იგი დღეგრძელებითა განმოძღო იგი და უჩვენო მას მაცხოვარებაი ჩემი. დიდებაა მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარად ის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარად ის და უგუნითი უგუნისამდე ამინ..